Sound genieri sa șenisani, halta gamt ertai sa ganarine, ta exorio basașina, cirnim raval negait mine. Mamuli sa salmo batam curnalo, tisa catsu ectime, evedre Christe sa ahmet sa șeț alebatsu, ta cventatus. Tres, ahalist ilit texmet ianuars, sminda martmane de veli sa muciculu eclesia, muixeniep sminda ectime hutis cats. Sminda Ioanes, unde dăm tavare episcopos. Țmindat în asta al metrol Malachias. Țmindam uți ame gordis. Hirs aca ghisasta al mocmets. Țmindam melit om bei rutels. Țmindam Tomaidas. Țmindam Genevieva Parisas. Țmindam sinodma. Istoriul i-a dat pe tileba gamoidana. Vom ectime ta aișulit țmindam cerat huligo. Mas țmindam ectime hutiscație zoda. Zana Sulia Cakartolos Katolikos Patriarkma, ucmindesma da unedaresma Ilia Meore. Beuri dați riladat kmola, cminda ectimes huațli șesaheb. Cakartolos meciugele tuhucesi, guri sopel lihaur și daibada. Istoriul filologiului facultetii Peterburg și Daan Taura. Samșoblo și Dablu Nebișemdek și agrovada mesnierul da amușava Cakartolos și Zeleebi. Șemdek iqo Cakartolos Saekzarkoso Muzeumi, Cakartolos Saistorio da Saetnografio Sazogadoeba. Ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა, Თბილისის უნივერსიტეტის დაარსება, მოგზაურობა ტაო-კლარჯეთში ისტორიული ძეგლების აღსაწერად. Უმძიმესი და უმტკივნეულესი ემიგრაციის წლები. Წმინდა ექვთიმეს ყოველმოქმედებას ღვთისა და ერის სიყვარული წარმართავდა. Ამბობდა კიდეც, ვცდილობდი ყველაფერი აღმეწერა, გადმომეღო, ჩამეხატა. Რაც შეიძლებოდა მეტი გამომეცა, შემეძინა, შემომეწირვებინა. Სულ იმას ვიშობდი ყოველ ნაბიჯზე, აი ეს არ დამეკარგოს, აი ეს არ წახდეს მეთქი. ნეტარს უდიდესი პასუხისმგებლობა 1921 წლიდან დაეკისრა, როცა საქართველოს მენშევიკურმა მთავრობა საფრანგეთში გახიზნისას თან წაიღო საქართველოს ეროვნული სიძველეების ფასდაუდებელი კოლექცია. Წმინდა ექვთიმე ღვთისკაცი თან გაყო ამ საგანძურს და 24 წლის განმავლობაში იცავდა მას ყოველგვარი საფრთხისაგან. 92 წლის მოხუც აუხდა დიდი ნატვრა, დაუბრუნდა სამშობლოს და დაუბრუნა მას მისი კუთვნილი განძეული. 1955 წლის 11 აპრილს ჩვენი საუნჯის მეოთხე საუკუნოვანი ფატარაკები ცავზე ოდისია დასრულდა. სამშობლოში დაბრუნებმა ღვთოვანმა მეჭუჭლე თუხუცესმა უჭით აიღო ქართული მიწა, ზეცა შეხედა და მოწიწებითი ამბორა. გულით კიოდა საყვარელი და უერთგულესი მეუღლისა და მეგობრის, ნინო პოლტორაცკაიას ნეშტი საფრანგეთში რომ დატოვა. დაბრუნების შემდეგ წმინდა ექვთიმე კვლავ აქტიურად ჩაება სამეცნიერო საქმიანობაში. თავდაპირველად დიდი პატივით ეპყრობოდნენ ხელისუფლების წარმომადგენელნი, მაგრამ მალევე შინაპატიმრობა მიუსაჯეს და მეცნიერებს მასთან მისვლა აუკრძალეს. დასნეულებმა მოხუცმა 1953 წლის 21 თებერვალს შეხვედრა სული უფას. მხოლოდ 40-მდე ადამიანმა მიაცილა უდიდესი მოღვაწისა და საქართველოს საგანძურის გადამჩენელის კუბო ვაკის სასაფლაომდე. რამდენიმე წლის შემდეგ მისი ნეშტი ჯერ დიდუბის, მოგვიანებით კი მთაწმინდის პანთეონში გადაასვენეს, სადაც წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის გვერდით დაკრძალეს საფრანგეთიდან ჩამოსვენებული მისი მეუღლის, ნინოს ნეშტი. წმინდა ექვთიმეს ძმისშვილი ნუნო თაყაიშვილი იგონებს, რომ ნეტანი ნათესავებთან განსაკუთრებულად გამოხატავდა სიყვარულს, სითბოსა და მზრუნველობას. ყველაფერი კარგი და ნათელი, რაც ჩვენს ოჯახში იყო, დაკავშირებულია ექვთიმეს სახელთან. ის იყო ყველა ჩვენგანის გზაზე დამყენებელი, მოამაგე, ზრუნველი. არ როგორ ასწრებდა, არა სული და გული ჰქონდა, ასე ყველას რომ გადაგვწვდა. და გასაკვირია, რომ ნათესავებს მისი დიდი გული სწვდებოდა. Guli რომელშიც მთელი საქართველო ეტეოდა, გული რომელიც ქართული საუნჯის დაცვისთვის, სიწმინდეების გადარჩენისთვის ფეთქავდა, გული რომელიც სამშობლოს სიყვარულით დაიფერფლა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვითა და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.